Presidentis განცხადება სტანდაკავშირებით დამატებით კომენტარს აკეთებენ ნაციონალურ მოძრაობაში. Მართველი პარტიის წევრების განცხადებით პრეზიდენტმა რუსეთის მიერ დაგეგმილი მასშტაბური სამხედრო წვრთნა კავკასიის 2012 იგულისხმა. Პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მაკაკი მინაშვილმა მესხრიერთან საუბრისას არ გამორიცხა, რომ მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით რუსეთმა მორიგი სამხედრო აგრესია განხორციელოს საქართველოს წინააღმდეგ. Მინაშვილს არც კოალიცია ქართული ოცნებისა და კრემლის ინტერესების ერთმანეთთან დაკავშირება დავიწყებია. Მართველი გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა ბიძინა ივანიშვილი ოფიციალური მოსკოვის ინტერესების გამტარებით Это завтра мы сакартвелосами, мы смотрим от сообщества. Ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ეს რუსეთი, ხო? და ის ხდება, რომელსაც ამზადებს რუსეთის ფედერაცია სექტემბრის მეორე ნახევარში, არის გარკვეული საფუძველი იმისა, რომ მათ აქვს გარკვეული გეგმები და ჩანაფიქრები რეალური, თუმცა იქნება პრესიერი შემოტევა ეს ჯერ კიდევ სადავოა, მეორე მხრივ კიდე ერთხელ ვიმეორებ. მთავარი მიზანი რუსეთის ფედერაციის არის ის, რომ შეაჩეროს საქართველოს განვითარება, შეაჩეროს საქართველოს დემოკრატიული წინსვლა და სამწუხაროა, რომ რუსეთის ფედერაციას ყავს საქართველოს მოკავშირეები, ისეთ როგორც არის მაგალითად ქართული და დღეს ჩვენ ნახეთ ბატონი ბიძინაევიშვილის განცხადება, რომელთაც ის ამართლებს რუსეთის პუტინის განცხადებას, რომელიც პუტინმა რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა გუშინ.